დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს კახაბერ გოგოტიშვილს. დაგლოცეთ მამაო. დაგლოცეთ ღმერთთან მოგესალმებით. ჩვენი სტუმარი ბრძანდებით დღეს. მადლობთ მოწვევისთვის. მადლობა. სულ რამდენიმე წუთის წინ ვუთხარი ჩვენს ტელემაყურებელს, რომ სულიწმინდის გარდამოსვლიდან პირველ კვირას თქო, ტაძრებში წაკითხული იქნება, ანუ ახლა კვირას, მათე სახარება, კონკრეტულად კი მე-10 და მე-19 თავები. ჩვენ თქვენგან და მოვისმინოთ ამ სახარების მუხლობრივი განმარტება, თუმცა მანამდე მინდა გთხოვოთ, განგვიმარტოთ, ეს კვირა იწოდება ყოველთა წმინდათა კვირიაკეთ. აი რას ნიშნავს ეს და თქვათ აი სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ რაიმე ლიტურგიკული წესი თუ იცვლება მსახურებისა ტაძრში შემდგომ კვირებში. შევეცდები გითხრათ. ლიტურგიკული წესი რაც შეეხება არის წლიური ციკლი ლიტურგიკული, რომელიც რაღაც გარკვეულ პერიოდებს მოიცავს. ეს პერიოდი გახლავთ მეზვერისა და ფარისევლის კვირიდან დაწყებული ვიდრე აღდგომამდე, მერე აღდგომიდან დაწყებული ყოველთა წმინდათა კვირიაკემდე, ანუ ეხლა რომ კვირიაკე მოვა ამაზეა საუბარი და ყოველთა წმინდათა კვირიაკიდან ისევ მეზვერისა და ფარისევლის კვირიაკემდე, ანუ სამ ნაწილად არის გაყოფილი ლიტურგიკული წელიწადი. და სწორედ აი ამ მეორე ნაწილის დასასრული არის, შედარებით მცირე ნაწილებია მეზვერე და ფარისევლიდან აღდგომამდე და აღდგომიდან ყოველთა წმინდათა კვირიაკემდე და აი ამ მცირე ნაწილის შეიძლება ესე ითქვას ამ 50-57 დღიანი მონაკვეთი გახლავთ ეს მეორე ლიტურგიკული ნაწილი, რომლის დასასრულიც გახლავთ აი ეს კვირა, რომელსაც ეწოდება ყოველთა წმინდათა კვირიაკე, სულიწმინდის მოფენიდან ერთ კვირაში, რასაც ჩვენ აღვნიშნავთ. ძალიან მნიშვნელოვანი კვირა გახლავთ ეს განამარტო, იმიტომ რომ რაღაცა ლიტურგიკული წესი იცვლება და ამის შემდგომ თქვათ მსახურება სხვა წიგნებიდან მოხდება მსახურების წაკითხვა. ამის გარდა გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი იმით, რომ სულიწმინდის მოფენის შემდგომ ჩვენ დღესასწაულობთ ყოველთა წმინდათა კვირიაკეს. ეს რას ნიშნავს, რომ ყველა წმინდანი ვინც სცხონდა და ზეცაში ცათასასუფეველში ღმერთთან ხარობს, ყველას ხსენება გახლავთ დღეს. ასე რომ ამ დღესასწაულს ჩვენ ერთმანეთს ულოცავთ ხოლმე როგორც მფარველი წმინდანების დღეს, იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტულად ცნობილი არ არის თქვათ ვინმე ჩემი მოსახელი, აი მე ვარ კახაბერი. და დიახ, რაღაცა ესეთი სახელები არის ისეთი, რომელთა თქვათ ცხოვრებას არ ვიცით, რომ თქვათ გავსი წმინდანი და მისი ცხოვრება დაწერილი ყოფილიყო სან ეკლესიას ემსჯელოს მის წმინდანობა, მაგრამ იქნება ვიღაცა ცათასასუფეველში ცხონებული, რომელსაც ერქვა ესეთი სახელი და ის შენი მფარველი წმინდანია. ასე რომ ყველა ქრისტიანი ერთმანეთს ულოცავს ხოლმე მფარველი წმინდანის ხსენების დღეს ამ დღეს. ასე რომ ყველას დღესასწაულია, ყველა ქრისტიანის, ყველა მართლმადიდებელის დღესასწაულია და ამიტომაც ქვია აი ამ დღეს ყოველთა წმინდათა, ანუ ვინც ცხონდა და ვინც ცათასასუფეველში შევიდა. არა მხოლოდ იმათი, ვინც გაცხადებულია და კალენდარში გვიწერია და ვიცით, არამედ მათი ვიცი ცხოვრება ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ყველასი ვიცით არ ვიცით და ვისიც ვიცით ყველას. რაც შეეხება ლიტურგიკული წესის ცვალებადობას? ლიტურგიკული წესის ცვალებადობას, ანუ ეს შეცვლა მოხდება, ვინც ყურს კარგად დაუგდებს, თქვათ, მსახურებას, ოდესაც შაბათ-კვირის მსახურებაზე ადამიანი დგას, მიხვდება, რომ ტექსტები შეიცვლება თვითონ, ანუ რას ნიშნავს ეს ტექსტების შეცვლა? მეზვერისა და ფარისევლის კვირიაკიდან აღდგომამდე იკითხებოდა მარხვანიდან იყო ძირითადი მსახურება მიმდინარე, თუმცა კი დამხმარე წიგნები სხვადასხვა არის და იქ დღესასწაული როცა ემთხვევა, მაგალითად ხარება არის, ბრძობა არის, ჩაერთვება ეს დღესასწაულო მსახურებაც, მაგრამ ძირითადი მაინც არის განსაკუთრებული სინანულის წელსვები. აი შემდგომი აღდგომიდან ვიდრე ყოველთა წმინდათა კვირიაკემდე გახლავთ ესეთი წიგნი ზატიკი ქვია, ზატიკის პერიოდია ესა, ეს გახლავთ დღესასწაული და სადღესასწაულო განწყობას იძლევა ეს ლოცვები, ესე რაც ისმენდია, სადიდებელი, სააღდგომო, სადიდებელი, მერე ამაღლების, შემდგომ სულთმოფენობის და ეხლა აი ამ ყოველთა წმინდათა კვირიაკის მსახურება, ანუ ყველა წმინდას როგორ ავედრებს ეკლესია მრევლს და სულ ადამიანთა სულებს. ამის შემდგომ იწყება, ესე იგი, ყველაზე დიდი პერიოდი ლიტურგიკული წლისა, როგორც მოგახსენეთ და ესე აღენიშნება სულიწმინდის მოფენიდან პირველი კვირა, მეორე კვირა, მესამე კვირა და აი ასე შემდგომ გრძელდება და ყველას შესაბამისი მსახურება აქვს და დაყოფილია ეს რაღაც ცოტა ისეთი სპეციფიკური საკითხია და რაღაც მაყურებელს რაღაც სახარების გამო მოვედით არ გადავერთ. აი რაც შეეხება სახარებას, მამაო, ზუსტად რომელიც იკითხება აი ამ კვირას.
ყოველთა წმინდათა ხსენების დღეს. ვიდრე გადავიდოდეთ მუხლობრივ განმარტებაზე, იქნება აი მოკლედ მაყურებელს შევახსენოთ თუ რომელი სახარებისეული ეპიზოდი იკითხება და შინაარსი აი ამ ეპიზოდის. მაგ არის ამოკრეფილი მუხლები მათ ეს სახარებიდან, ეს არ არის ერთი მთლიანი თავი ან რაღაცა მიყოლებით, ეს არის ამოკრეფილი მუხლები. და რატომ იკითხება ეს სახარება ყოველთა წმინდათა კვირაკის? იმიტომ რომ აღნიშნავთ ყველა წმინდანის ხსენებას და თუ როგორ უნდა გახდეს წმინდანი, ამის შესახებ მოგვითხრობს ეს სახარება. ანუ როგორ მიაღწიეს ამ ადამიანებმა ამ წმინდანობას, იმას რომ ცათა სასუფეველში შევიდნენ, სწორედ ამის შესახებ გახლავთ ეს სახარება. და პირველი მუხლი, როგორც იწყება ეს სახარება, ნახეთ, ვინც აღიაროს ჩემ და წინაშე კაცთა, მეც აღვიარო იგი წინაშე მამისა ჩემისა, უფალი ამას ბრძანებს იესო ქრისტე და შემდგომ პირიქით, ვინც უარმყოს მე წინაშე კაცთა, მეც უარყო იგი წინაშე მამისა ჩემისა. ანუ რას ნიშნავს ეს აღიარება და უარყოფა? ერთი არის ადამიანს, რომელსაც შინაგანაც რაღაცა შეიძლება რწმენა აქვს, რაღაცას განიცდის, მაგრამ ამას არ გამოხატავს არც სიტყვით და არც საქმით. ანუ ამის აღიარებაზე არის ლაპარაკი. ეს განსაკუთრებულად პირველ ქრისტიანებს მიესადაგებად შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ მათ ქრისტიანობის აღიარებით, ეხლა დღევანდელ დღეს მთელ სოფლიოშიაც ქრისტეს სახელი ცნობილი და ქრისტიანული ეკლესია ყველა მიცის რას წარმოადგენს და ისტორია ასე თუ ისე მეტნაკლებად ყველა ადამიანმა თითქმის იცის. წარმოიდგინეთ პირველ საუკუნეებში, როდესაც პირველი ქრისტიანები ქრისტეს ქადაგებდნენ, როგორი დიდი შრომა უნდა გაეწიათ მათ ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან ძნელია დააჯერო, რომელსაც ადამიანს არაფერი არ სმენია ამის შესახებ და უცბად ეუბნები, რომ აი ღმერთი დაიბადა როგორც ადამიანი, ის ჯვარზე გააკრეს და მკვდრეთით აღდგა და როგორი ძალა უნდა გქონოდეს შენ და როგორი სარწმუნოება უნდა გქონდეს შენ თვითონ როგორ უნდა გჯეროდეს ამისი ყველაფრისა, რომ სხვა დაარწმუნო ამაში. რატომ არის რომ სულიწმინდის გარდამოსვლის დღეს ცეცხლოვანი ენები გადმოვიდა. სწორედ აი ეს ცეცხლოვანი ენა გახლავთ სიმბოლო იმ ენისა, რომელი ენითაც შენ ადამიანს ესაუბრები და რაღაცა აზრს მოახსენებ და აი ამ ენით უნდა დაარწმუნო შენ ადამიანი აი ამ სიმართლეში. ამისთვის შენ გჭირდება პირველ რიგში ესეთი სარწმუნოება. ამისთვის შენ გჭირდება იყო ისეთი თამამი, რომ ამისი აღიარება არც გრცხვენოდეს და არც გეშინოდეს. იმიტომ რომ არის სხვადასხვა სიტუაცია, სადაც შეიძლება დაირცხვინოს ადამიანმა იმისთვის, რომ თქვას მე ქრისტიანი ვარ და რაღაცა საქციელს თქვა არ მეკადრება, არ ჩავიდენ, ქრისტიანობას არ ეკადრება და არის როდესაც შიშის გამო შეიძლება უარყოს ეს. როდესაც დევნილება იყო მაგალითად, როდესაც აწამებდნენ ქრისტიანებს და მრავალი მაგალითია ამის, ვიღაცა შეშინდა უარყო, მერე შეინანა ისევ მოწამეობრივად აღესრულა, ვიღაცა არ შეინანა, ვერ გადადგა ეს ნაბიჯი რაღაცნაირად რაღაც შეუშინდა მოკლედ ამ ქვეყნიურ სატანჯველს და უმრავლესობა წმინდანების აი პირველ ქრისტიანულ ხანაში, აი პირველ საუკუნეებში, სწორედ აი ამ აღიარების გამო გახდნენ წმინდანები. მხოლოდ აღიარებაც კი უკვე მოწამეობას ნიშნავდა. აი თქვენი მოსახელე წმინდანი, წმინდა გიორგიც სწორედ ამითი გახდა წმინდანი, რომ ის არ შეუშინდა ამ აღიარებას. კი არ გამოუძიებია წმინდა გიორგი იყო თუ არა ქრისტიანი. როგორც კი გამოცხადა და ითქვა მეფის ბრძანებით, რომ ესე იგი ყველა ქრისტიანი უნდა დაისაჯოს, ის გამოვიდა თამამად, მიატოვა თავის თანამდებობა და თქვა, რომ აი მე ვარ ქრისტიანი და რატომ უნდა დაისაჯოს? აბა აინტერესებს მას ამაზე პასუხი. რა დააშავეს ქრისტიანებმა. ასე რომ ამ აღიარებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. განამარტო მაშინ დღევანდელ დღესაც. და დღევანდელ დღეს შეიძლება არ გჭირდებოდეს ესე სიტყვით ამისი ახსნა და მოყოლა, იმიტომ რომ ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ ასე თუ ისე ყველა მიცის ქრისტეს სახელი, ქრისტეს ეკლესიის სახელი. მაშინ რითი უნდა აღიარო? შენ წინაშე კაცთა, რომ შენც ესე იგი აღიარებული იყო იესო ქრისტესგან, ესე იგი ზეციური მამის წინაშე. უნდა აღიარო შენი ცხოვრების წესით. შენ როგორც ცხოვრობ, ეს უნდა შეეფერებოდეს სწორედ ქრისტიანული ცხოვრების წესს. და ეს არის შენი აღიარება. თუმცა კი ეს არ გამორიცხავს იმას, რომ სიტყვითაც უნდა დაგჭირდეს, სიტყვითაც უნდა აღიარო, მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე სიტყვაზე მეც ნიშნავს, იმიტომ რომ სიტყვა ყველას ყურს მისწვდა უკვე ქრისტეს შესახებ. ეხლა უკვე საქმე არის საჭირო. საქმეს რა თქმა უნდა ის პირველი ქრისტიანებიც აღასრულებდნენ და ეწირებოდნენ, მაგრამ დღევანდელ დღეს შეიძლება ჩვენ ესე არავინ არ მოგვდევდეს საწამებლად და იმისთვის რომ ეხლა ჩვენ თუ ქრისტიანი ხარ, ამისთვის ციხეში უნდა ჩაგსვა. ცხოვრების წესით აღიარება კიდევ სხვა. ცხოვრების წესით აღიარება შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ვრცელი პროცესია და უფრო რთულია, იმიტომ რომ ეს მოწამეები შეიძლება რაღაცა ესე ერთჯერადად მივიდეოდნენ, იტყოდნენ და მათი სიცოცხლე დასრულდებოდა. ძალიან ძნელია, ხა ადვილი არც ეს არ არის ნამდვილად, მაგრამ აქ არის მთელი ცხოვრება ადამიანი შეიძლება მოწამე იყოს.
მოწამეობრივი ცხოვრება ქონდეს მას, იმიტომ რომ ამ სატანჯველებს ითმენდეს, შეურაცხყოფას ითმენდეს. აი ეს ყოველივე მოწამეობის ტოლფასია ნამდვილად. ისევე როგორც ღირსი მამები, რომლებსაც თქვათ მოწამეობრივი აღსასრული არ ქონიათ, მაგრამ ისეთი ღვაწლი იტვირთეს თავიანთ თავზე, რომ მათი ყოველი დღე იყო მოწამეობა. წამება ქრისტეს სახელისათვის, აღიარება ქრისტეს სახელისა. ასე რომ, აი ეს სახარება იმდენად მნიშვნელოვანია თვითონ მუხზე შეიძლება ძალიან ცოტა საუბარი. დღეს ალბათ ვერ მოვასწრებ. გაგვიგრძელდეს შეიძლება, მაგრამ მე შევეცდები რომ რაღაცა მნიშვნელოვანი მიყვეთ მაშინ, აი როგორც არის თვითონ სახარებაში ეს ამოკრებილი ადგილები. შემდეგ მოდის ასეთი მუხლი, რომ რომელსა უყვარდეს მამაი, ანუ დედა უფრო ისჩემს, არ არის იქ ჩემ და ღირს და რომელსა უყვარდეს ძე, ანუ ასული თვის უფრო ისჩემს, იგი არ არის ჩემ და ღირს. აი ეს როგორ უნდა გვესმოდეს ხა ძალიან ბევრი ადამიანი მოსულა, დიახ, აი დაბრკოლებული შეიძლება ითქვას ამ არ მიყვარდეს თქვა. ხო, ამ წინადადებით, რომ ეს რას ნიშნავს? იქვე წერია, რომ პატივიაც დედასა შენსა და მამასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა და ანუ მცნებად არის მოცემული, რომ შენ დედა და მამა უნდა გიყვარდეს და პატივს უნდა სცემდე. მაგრამ აქ რომელ სიყვარულზეა ლაპარაკი? სიყვარული, რომელიც შენ ზეცათა სასუფევლისკენ გაბრკოლებს. მას სიყვარული არ ქვია რეალურად, მაგრამ შეიძლება ადამიანი ეძახდეს ამას სიყვარულს. და რაში არის ეს გამოხატული? როდესაც მთელი ადამიანის ამ ქვეყნიურზე არის გადაგებული ზრუნვა. მთელი, ესე იგი, მისი ცხოვრება გადაეგება ადამიანის ამ ქვეყნიურზე მხოლოდ, ამაში დედა და მამა შეიძლება ჩვენ სიმბოლურად მოვიაზროთ, იმიტომ რომ ადამიანი, რასაც დაემუნება, ის არის მისთვის დედაც, მამაც და შვილიც და შეიძლება ყველაფერიც, იმიტომ რომ ვიღაცისთვის, თქვათ, აზარტული თამაში იყოს, შეიძლება ესეთი საყვარელი, რომ აღარც დედა ახსოვდეს და აღარც მამა. ანუ, რასაც დაემუნება ადამიანი, ეს დამონება ხელს უშლის მას ცათასასუფეველში რომ მიაროს. ასე რომ, აქ დედის და მამის სიყვარული კი არ არის აკრძალული, რომ დედა და მამა უნდა გიყვარდეს. პირიქით, ღმერთი იმას ითხოვს, რომ სრულყოფილი უნდა იყოს ეს სიყვარული და ქრისტე უნდა იყოს აი ამ სიყვარულის, როგორ გითხრათ, ყოველთვის კავშირში, იმიტომ რომ დედა გიყვარს თუ მამა თუ შვილი, საშენოდ და ეგოისტურად კი არ უნდა გიყვარდეს, ქრისტეს მიერად უნდა გიყვარდეს. როგორც ქრისტეს უყვარს ადამიანი, ესე უნდა გიყვარდეს და აი ესეთი სიყვარული გამართლებულია. მაგრამ სიყვარული, რომელიც დაგავიწყებს ღმერთს და დაგავიწყებს იმას, რომ ადამიანი უნდა სცხოვდეს და ამისთვის არის მოწოდებული, რომ სულიწმიდის მადლი მოიხვეჭოს და ცათასასუფეველის გზას დაადგეს, აი ეს დაბრკოლება გახლავთ სწორედ აი ამ მოხლში გადმოცემული, რომ ის არ არის ჩემი ღირსი, ვინც თქვათ ესეთი სიყვარულით შეიყვარებს რაღაცა ამ ქვეყნიურს. და ეს შეიძლება რეალურად მართლა დედა და მამა იყოს, მაგრამ შეიძლება სიმბოლურად ვიგულისხმოთ რაღაცა ცოდვა, რომელსაც ადამიანი შეიყვარებს და ვერ ანებებს თავს და მისთვის დედა და მამა არის. აი, სახარების ერთი ეპიზოდი უნდა გავიხსენო, როდესაც მაცხოვარი სახლში ზის ქადაგებს და მოვლენ მასთან დედა ღვთისმშობელი მარიამი და მისი ძმები. და ეუბნებიან მაცხოვარს, რომ გარეთო გელოდებიანო შენი ძმები და დედა შენი. და ის მოავლებს აი საზოგადოებას ესე თვალს და ხელს და იტყვის, რომ ესენი არიან ჩემი დედა და ჩემი ძმები, რომლებიც აღასრულებენ ღვთის ნებას, მამისეულ ნებას. ასე რომ ღვთის ნების აღმასრულებელი ადამიანები აი ესე შეიყვარებენ ერთმანეთს ქრისტეს მიერ სიყვარულით, როგორც საჭიროა და ჯანმრთელი სიყვარული ქვია მშობლისა თუ შვილისა. და არა გაკერპება რაღაცა, თქვათ, ამ ქვეყანაზე, იგივე ან მშობლის, ან შვილის, ან თქვათ რაიმე ცოდვის, რომელიც შეიძლება დედას, მამას და ღმერთსაც გერჩიოს. ასე რომ, ამ უხსეთ ძალიან ბევრი შეიძლება ითქვას, მაგრამ ამის შემდგომ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი. და რომელმან არა აღიღოს ჯვარი თვისი და შემომიდგეს მე, იგი არა არის ჩემ და ღირს. თითქოს ძალიან ისეთი მარტივად გასაგები სიტყვებია, ყველას რომ გვესმის ისეთი, მაგრამ აი მაინც რა იგულისხმება მამამ. ეს ტრადიცია იყო მაშინდელი, ესე იგი, როდესაც პირველ საუკუნეებში ესეთი დასჯის წესი არსებობდა, რომ ადამიანი ჯვარზე უნდა გაეკრათ რაღაც გარკვეულ მანძილს, ესე იგი, სადაც გამოუტანდნენ განაჩენს, ქალაქ გარეთ უნდა გაეყვანა და იმ ჯვარს, რომელზეც უნდა გაეკრათ, მას ბეჭებზე დაადებდნენ და თვითონ მას უნდა ეტარებინა ეს ჯვარი. და ეს იყო გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ძალიან ძნელად შესასრულებელი იყო, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმე იყო ეს ჯვარი. ამის გარდა იყო ძალიან დიდი შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა ძალიან დიდი დამნაშავე, ჯვარზე ჩვეულებრივ დამნაშავებს არ აკრავდნენ. ანუ სიკვდილით შეიძლება დაესაჯათ ვიღაცა რაღაცა დანაშაულის გამო, მაგრამ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დანაშაული უნდა ჩაედინა რაღაცა საშინელება, რომ ჯვარზე გაკვირით დაესაჯათ ადამიანი და სასჯელის
რაღაცა ესეთი შემადგენელი ნაწილი იყო ეს, რომ ამ ჯვრით მას მთელი ქალაქი უნდა გაევლო და ქალაქ გარეთ მოხდებოდა მისი ჯვარცმა. და რა ხდებოდა, როდესაც ის ქალაქში მიდიოდა? ძალიან დიდ შეურაცხყოფას აყენებდნენ მას და შეხედვაც კი არ შეიძლებოდა ამ ადამიანისთვის, ვისაც ჯვარს გააკრევდნენ, იმდენად ზიზღის გამომწვევი იყო, ესე იგი, ამ სასჯელის გამო, რაც მან ჩაიდინა. და აქ მაცხოვარი ამბობს, ეს ერთგვარი წინასწარმეტყველებაც არის მისი ჯვარცმის შესახებ და არის ასევე ის, რომ ადამიანმა უნდა იტვირთოს ეს ჯვარი. და რა ჯვარია ეს? ეს არის ქრისტიანული ჯვარი, რომელსაც მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანი უნდა ეწეოდეს და არ უნდა გაექცეს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაექცეს და არც უნდა შეუშინდეს ამ ჯვარს, იმიტომ რომ თვითონ ქრისტემ ეს ჯვარი ესე იტვირთა. და შენს გატვირთინებს, ანუ შენს შემოგიდგება აი ამ ჯვრის ტვირთვაში აუცილებლად, როდესაც დაინახავს შენ სურვილს, რომ შენ არ გაურბიხარ ამ ჯვარს. ასე რომ ეს გახლავთ ჯვარი, ანუ ჯვარი ჩვენი ცხოვრებაა, მთელი ცხოვრების განმავლობაში, ჩვენ როგორც ვიქცევით, როგორც ვცხოვრობთ, ვტვირთულობთ თუ არა ამ ჯვარს, იმიტომ რომ ყოველდღიურად, ყოველწამიერად შეიძლება ჩვენ გვეძლეოდეს რაღაცა განსაცდელი. ეს არის რაღაცა თქვათ ცილის წამება, ვითმენთ თუ არა ამას, შეურაცხყოფა, მოვითმენთ თუ არა ამას. რაღაცა გარკვეული შეიძლება სხვა განსაცდელი ავადმყოფობა, ახლობლის და გარდაცვალება თუ რაღაცა უნახველობა და რაღაცა შორს ყოფნა მისგან. ასე რომ ყოველივე ეს რაღაცა ნებისმიერ ისეთ განსაცდელში, როდესაც ადამიანის აღელდება, აი როგორ იქცევა, როგორ იტვირთებს ამ ჯვარს, ისე როგორც ქრისტემ იტვირთა, მშვიდობიანად, არავინისთვის არ დაუყვედრებია ეს, არავინ არ გაულანძღავს, არც თავი უმართლებია, ამის მსგავსად ტვირთულობს ადამიანი ჯვარს, თუ არ ტვირთულობს საერთოდ და გაურბის ამ ჯვარს და ყველას ეპასუხება ისე როგორც არ ეკადრება ქრისტიან ადამიანს. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სახარება კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და თითოეულ მუხზე შეიძლება მრავალი თქმა ჩვენ დროში არ ვიცი როგორ რაღაც შევა, ამიტომ პირველ მუხს რომ დაუბრუნდეთ და მნიშვნელოვანი რამეს ამბობს ხო უფალი, ვინც აღმიარებს მე კაცთა წინაშე, მე აღიარებ მამის წინაშე და აი წმინდანებიც სვამენ ამ კითხვას და მეც პირდაპირ ვიკითხავ, აი რას ნიშნავს როგორ გესმით მამის წინაშე აღიარება და აი როგორ უნდა გვესმოდეს მართლაც ან მამის წინაშე გაღიარებს უფალი რა. როგორც განმარტავენ ამას წმინდა მამები. 2 წუთი დაგვრჩა და ახლობით ჩავეტიოთ იქნება. დიახ, როგორც განმარტავენ ზუსტად აი ამ ციტატას წმინდა მამები ესე ამბობენ, რომ ეს გახლავთ ჟამი მეორედ მოსვლისა, როდესაც ყოველი ადამიანის განკითხვა მოხდება. ყოველი ადამიანი, ვინც კი დაბადებულა და აწივინც დაიბადება, მეორედ მოსვლის ჟამს ქრისტე განიკითხავს მათ. და ქრისტე იქნება მსაჯული ამ შემთხვევაში კეთილი მსაჯული, რომელიც ყველა ცოდვისადმი, ესე იგი პასუხს გასცემს ადამიანს და ყველა სიკეთისადმის მიაგებს 100 წილს. ზუსტად ამ სახარებაში არის მოხსენებული, რომ ვინც დაუტეოს ეს ყველაფერიო 100 წილად მიიღოსო. 100 წილად მიღება იმას არ ნიშნავს არავითარ შემთხვევაში, რომ რაღაცა თქვა სახლი მიატოვა ადამიანმა და ცათასასწაულში 100 სახლი ექნება, არა. ეს გახლავთ 100 წილად გამდიდრება, სულიერად გამდიდრება ადამიანისა, წინსვლა ადამიანისა ღმერთის შეცნობაში და ღმერთთან შეერთებაში. ასე რომ მიაგებს, როგორც მოგახსენეთ, მეორედ მოსვლის ჟამს და მამის წინაშე აღიარებს თუმცა კი ეს რა თქმა უნდა გაცხადებული იქნება და ეს ჩვენთვის არის ადამიანებმა რომ კარგად გავიგოთ და ჩვენთვის მისაღები იყოს, ესე იგი უფრო ადვილად გონებისთვის დასატევნელი იყოს, ამიტომაც წერია ამ სიტყვებით რომ ქრისტე აღიარებს, თუმცა კი რა თქმა უნდა რაც იცის ქრისტემ, ის იცის მამამ, იმიტომ რომ ისინი არსებით ერთი არიან და იცის სული წმინდა. ასე რომ ეს აღიარება იქნება ადამიანთა წინაშე, იმიტომ რომ არც ერთ ადამიანს არ გაუჩნდეს რაღაცა ეჭვი იმისა, რომ რატომ დაისაჯა, თქვათ ის და რატომ ცხონდა ის, ან რატომ ვერ ცხონდა თვითონ და რატომ ცხონდა სხვა, აი ესეთი რამ, ეს იქნება აღიარება იმისა, როდესაც აი ქრისტე ამბობს, რომ არა გიცნით თქვენ, წარვედით ჩემგან, როდესაც ეუბნება ადამიანებს, ესენი არიან ადამიანები, არ გიცნით, ანუ არ გიცნობთ თქვენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები მთელი ცხოვრება ცხოვრობდნენ უკეთურად. და ძალიან მნიშვნელოვანი მუხლით მთავრდება ეს სახარება, ხოლო მრავალი იყვნენ პირველი უკანა და უკანანი წინანი, თუმცა ამაზე ამ თემაზე უკვე საუბარს ჩვენ დღეს ვეღარ მოვახერხებთ. გადაცემა შეიძლება ისაუბრო მარტო. მაგრამ აი სხვა გადაცემაში ნამდვილად ისეთი მუხლია, რომელსაც შეიძლება რომ მთელი გადაცემა დაეთმოს და ძალიან საინტერესო. წინასწარ პირობას ავიღებთ თქვენგან, რომ დღესაც ჩვენ ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ თითოეულ მუხლს რაღაცა. და კიდევ დაგვრჩა გასამართი სხვა მუხლების და იმედია
ის ადამიანები, ვინც ესწრებიან საკვირაო წირვას, ხშირ შემთხვევაში მღვდლები განმარტავენ ხოლმე წაკითხულ სახარებას და უფრო ვრცლად მოისმენენ ქადაგების წესი ესეთი გახლავთ, ხო, სადაც დადიან. დიდი მადლობა მოკლედ მამაკა ხაბერ, შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ მეც მადლობას გიხდით იმ სახარების მუხლებზე, რომელიც ახლა კვირას, ანუ ყოველთაწმინდათა კვირიაკეს იქნება წაკითხული ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში, მის მუხლობრივ განმარტებაზე საუბრობდა მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. 9 საათია, მოდით ერთად დაღვავლინოთ შვიდგზის ლოცვა და შემდეგ დავბრუნდებით.